მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი ამინდი სახარბელო ნამდვილად არაა. ისეთი ქარია, მეგონი წაიღებს და წაფიღებს. სახურავზე დგომა ნამდვილად სახიფათო არის ამ შემთხვევაში. ახაც მორჩენები გვაქვს ეს უძებული. ამის პრინციპი არეალი ვიცი ესეთი პრინციპი. აი ხის ნაო საღამომდე აგამოდის ეს სექტორი. სადაც საღამოს 7-8 საათიდან უკვე გადადის მზე აქეთ ამ ხარეს, ანუ ფაქტიურად გამოდის მთელი დღე უღურეს აი ამ სექტორს. ამასობაში გვაქვს შესაბამისობაში ის, რაც გვაქვს სახეზე. გამოტაჟების პრინციპები აქვს უსხვანაირად გვაქვს გაკეთებული და ამასობაში ეს ასე ვთქვათ პრინციპში ნოუ-ჰაუ არა, ამასობაში კომპლექსურად ასეთ სისტემის მუშაობს, ანუ თავისუფალი სვლა, იმიტომ რომ შევსება აქვს გაკონტროლებული პირიქით გაკეთებული, გვექნება ეგეთი დენით. Я тут методების ეგეთწოდებული ცხელიცხის მოხმარების პრინციპში წერტილი და აქ ორი წერტილი გვაქვს თემოთ. მოხმარება ტიპენით ეს არის დამცველი ეწოდებული ინტილი, შემსები ზოგიერთია კლაპანი აუცილებელი მიწოდებით, მომსახურებით 20-იანი გვაქვს შემსული და გამოსვლა ეს არის კონტური, კაფობის კონტურზე დამჟდარი. კაფობის კონტურის დამჟდარი პრინციპში მიმავალზე ორ სამჟ ანუ ეგეთწოდებული შესვლა უნდა გახოს ფიზიკა და ფიზიკის კანონების არიცულება. ამოსული ეგეთწოდებული თქვა დაგროვებული ეგეთწოდების პირველში, ეს პირველში გადმოსვლას მოახერხებს, იმიტომ რომ წინაღობა შესაბამისად ნასოს აქსების რესურსში რომ გამოიტანოს, მაგრამ აქედან ვეღარ ჩავალობე ანუ ვერტიკალზე. ვერტიკალური სულ უკან ვეღარ იქნება, ამიტომ ეს უნდა გამოიძენოს ზემოდან ვერ. ავტომატური არის გამოშვები თავისუფალი მოხსნა. გადადგმების პრინციპი აქაც არიცულება, იმიტომ რომ ამის გაკონტროლება ის კი არა. ეს არის ის პრობლემა, რომ ოქს გავაკონტროლოთ ეს გადადგმების პრინციპი. ვერანაირად ვერ გახორციელდება, იმიტომ რომ მზის მართვა ერთადერთი არის მოგონილი, შეიძლება ავტომატურად აი შემოგონება იქნება, გვექნება პროექტები შესაბამისად და ამასაც გაჩვენებთ, ანუ ეგეთწოდებული ინდიკატორით ტემპერატურის და მიხედვით, ანუ იწევა ეგეთწოდებული ჟალუზი და კეტავს მიმართულებას ტემპერატურის ცვალებადობაზე იქნება დამოკიდებული ბოილერის სიგრძეა წყლის ტემპერატურა და შესაბამისად იწყებს მოძრაობა ჟალუზი. ეს არის ერთადერთი თუ გავაკონტროლოთ ამას, მაგრამ ამასობაში ამის გაკონტროლების ის ალბათობას გამორიცხულია ამ შემთხვევაში ამ ობიექტისთვის, იმიტომ რომ ეს ემსახურება და მომსახურება ამ აუზს. აუზის კონტურზე არის საფილტრაციო ზონა გვაქვს. აი აგერა საფილტრაციო ზონა და მომსახურება გვექნება აუზზე. ანუ აუზის კონტურზე არის დაერთებული ის, როცა 53 კუბიანი გვაქვს. კონსოლი გვიყენია საფილტრაციოში, ჩაკეტილი კონტური გვაქვს ეგეთწოდებული საცირკულაციო ნასოსით. ბოლო წერტილში ჩამოვარდს როგორც ახსენე, ავტომატური ჰაერის გამოშვება. გამოშვები უფრო სწორად მუდმივი ტრიალი, ტემპერატურა ინტერმედიეს აუში 26-27 გრადუსი. ამასაც ვიხილავთ პრინციპში შესაბამისი ობიექტი რომ გაიხსნება და აუზის მოპირკეთება საგერ უკვე დავიწყეთ, აი ღერით იქნება მოპირკეთებული შესაბამისი აუზი. გეოტექსტილის ამოკვლა არის დაგეგმილი დღეს, ყველგ იქნება შესაბამისად გაკეთებული უკვე ეგეთწოდებული ლაინერით. დღე ნახევარში პრინციპში ამ გათვლით არის განხორციელებული ის მაქსიმუმი 2 დღე, რომ ავა ტემპერატურის ნიშნული 26-27 გრადუსზე არსებული ეს მზის კოლექტორით, თქვენ წარმოიდგინეთ ხო, ორგვარი ეფექტ ამიტომაც ქვია, ამას ამიტომ უწოდებ მე გამოთვლები შესაბამისად, აქაც არის ცვლა, ფიზიკა მათემატიკა არის ყოველთვის შესაბამისობაში, გამოთვლები არის განსახორციელებული სუთავი და მე გასათვალისწინებელი წარმატების და მიხედვით მოცულობის და მიხედვით აუზის შესაბამისად. ამიტომ დღენახევარი, მაქსიმუმ 2 დღე ის რომ ტემპერატურის ნიშნული უკვე აუში შესაბამისად გავა 26-27 გრადუსზე. ამასობაში კიდე ცხელიწყლის მოხმარება გვექნება ქვემოთ და შესაბამისობაში სადღაც სექტემბერი-ოქტომბერიც, ოქტომბრის ჩათვლითაც გვექნება წყლის ის ტემპერატურის ნიშნული, რაც არის არსებული არა მარტო ობიექტისთვის, არსებული მზის კოლექტორისთვის მიღებული. დანარჩენ შემთხვევაში იქნება ჩამონტაჟებული ეგეთწოდებული სენსორი, საღამოს სენსორი, ანუ ღამის ციკლში აუზის კონტურში მისი მუშაობა გამორიცხულია, იმიტომ რომ ღამე-ღამეა სინთეზი ეგეთწოდებული. სინთეზი ხვდებით ხო რა არის, სინთეზის გარეშე აქ არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ ეგეთწოდებული ტრუბკებში ეს ახსენი მეგონა პრინციპში და ეხლა ახსენი აი ეს ტრუბკა ეგეთწოდებული, აი ეს გათვლილი არის ასეთი თანმიმდევრობით. ტრუბკა არის შესაბამის ტრუბკაში არის ვაკუუმი, ვაკუუმში და შრეში არის მოძრავი წყალი. ამ ფირფიტას და აი ეს ლურჯი ფერის ფირფიტას შორის არის სიცარიელი ზუსტად ეს ვაკუუმი გადამცებია, ინერციული არის ტემპერატურის. შესაბამისად ეს ტემპერატურა მზიდან მოხსნელი ენერგია გადაეცემა
უკვე წყალს, წყლის არსებულ ტრუბკებში წყალი არის შესაბამისად დაკავშირებული უკვე რეზერვუარში, რეზერვუართან, უბრალოდ რეზერვუარის წყალი ამასობაში დღეს დილით მოვეთ უკვე გადადუღებაზეც გადადის. ანუ ხუთი წუთი ციკლით, ორი ციკლი შევუტარეთ უკვე შესაბამისად. დაცლის პრინციპით, აი ხედავთ ხო, დაცლით აი ეს რომ დავცალოთ 100-ს ვთქვათ პრინციპში ეს წყალი, შესაბამისად ავტომატურად სენსორები გვიყენია, შესაბამისად სენსორი აღიქოს, იხსნება კლაპანი, ივსება. ივსება იმ ნიშნულზე რომ ფლენად არ იყოს ავსებული, იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული მაინც გადმომდინარე, აი მის რაღაცა ესეთი ზღვარი არის მაქსიმალური. ის ეგრეთ წოდებული კონსოლის არის ჩატარებული, ჩაქსოვილი ეგრეთ წოდებული უკვე ბოილერში შიგნით, ამიტომაც ითვლება ეს წნევიანი. ეს კოლექტორი და ორკუთხიანი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ წყლის მოხმარება შეგვიძლია და მასობაში ინტეგრირება გათბობის სისტემასთან. ის როგორც მაგალითად, ეს უკვე მეგობრებო არის, იმას დაყლობილი შესაბამისად თუ რა გინდა მიიღოთ თქვენ. ასეთი არის სამიდიობა, დამონტაჟებული არის, დაფიქსირებული არის. გრაფ არაფერი არ შესაბამისად. ეს არა ასეთი კოლექტორი არის, მისას აკვაებული არის, გაბეტონებული არაფერი არ მოვა თუ ერთადერთი ტრუბკაზე არ დაეც, რა თქმა უნდა. ამისგან დაზღური არასოდეს არ ვიქნებით. ასეთი არის თანამედროვე ბლოკი შესაბამისად, მართვითი ბლოკი ვიყენია ქვემოთ, ამასაც გაჩვენებდი ხარო ჩავაქვემოთ. იქიდან იღებს ნიშნულს მართვითი პროცესი, ანუ წყლის მოკლებავად სენსორი მაღიქვა, ჩაერთო კლაპანი გაიხსნა, შეგვისო გააჩერა და შესაბამისად ტემპერატურის ნიშნულის თერმოსტატი აღენია ქვემოთ. ის რომ დავინახოთ ქვემოთ და ტემპერატურის ნიშნული გვაქვს არსებულ ეგრეთწოდებულ ბოილერში. ეთერი და პატიოსანი ბლოკს ქვემოთაც ვიხილავთ. შესაბამისი მართვის ბლოკი საგეროა ხო, თავის შესაბამისად თერმოსტატით. თერმოსტატი ფოკუსირებას არ აკეთებს, ეხლა ეს ნიშნული გვაქვს, მაგრამ ტელეფონიდან ისე აკეთებს, რომ მითუმ სიმსივნეს. აი ეს რაღაცა სასაულები ხდება კიდე პრინციპში. არა და გაჩერებულია ზუსტად ნიშნული გვაქვს 28.4 გრადუსი. ანუ აი ეგრეთ წოდებულია წყლის დონის რელე, ეხლა გვიჩვენებს ის რომ არის სამსებული და გათიშულია, ჩამოსება ენთება ინდიკაცია. ეგრეთ წოდებული მოდულური კონტაქტორი თავისუფლად ჩაერთობა შეივსება ისე გადავა ინდიკაციაზე გათიშულზე. დავით, მოდი ერთ წუთი დავით ნახე. აი ნიშნულის ესე სასწაულებრივი ნიშნულები, მოდი. მოდი, აქ ხوار ნახე ხა? გაჩერებული 28 და 4 ხო? ეხა ტელეფონს შეიძლება შო. ესე სასწაულებრივი ნიშნულებია. ეთქვენ საგვიხსნის რა ეს ოპერატორი უფრო რა თქო აჰა აი მე თვითონ გავიგე თურმე ახლოს უნდა მიიტანო ფოკუსირებას ვერ აკეთებს კამერა როგორც ეგაა ხო 100 წელი ისავლე და აი უკან გამოვიტან თუკეთ სიმსიმა ანუ ერთი წუთი მისულში არის მარტის ბლოკი ეს სადაც ხდება მთლიანი კონტროლი აქედან მართვა ეგრეთ წოდებულ საფილტრაციოშიც და ჰელიო სისტემის მართვას აქედან ეგრეთ წოდებული წყლის რელეთ და ტემპერატურის კონტროლით საბიტროციოსაც იხილავთ, ეს არის კომბინირებული სისტემა, კიდევ ერთი დარჯი. მეორე წყლის ავტომატური შევსები, წყლის მოხმარებით, ანუ წყლის მოხმარება იქნება ამ სექტორში. საფილტრაციო აგერა გვაქვს, ამასაც იხილავთ მე. უკვე ჰელიო სისტემა ნახეთ, ზემოთ ის კოლექტორი შემოდებული და მართვის პროცესი უკვე ესეც ვიხილავთ. ვიხილავთ ერთადერთი საფილტრაციოს. ესეც საბოლოო სახე, საფილტრაციო, აუზის საფილტრაციო. ანუ მეტრის ნიშნული ეგრეთ წოდებული თხომსვლელი, თხომსვლელი აქვს ეგრეთ წოდებული ფირფიტებიანი, იმიტომ არის დაგანებული ეს საერთფეცრში არა აქ ამას მე თუ შემეკითხებით არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ თქო სითბური გაცემა ანუ თქო გამსვლელი, იმიტომ ასქია შესაბამისად ფეცრში ის უნდა იყოს სიმძლავრე ზამთრის დასავალი შეჩეული, მაგრამ ამასობაში კონკრეტულ ობიექტზე ეს გვაქვს მომდინარე მზის კოლექტორები და მზის კოლექტორი გამომავალი თქო გაცვლა. ტემპერატურული გაცვლა, საციკულაციო ნასოსიდან რომელიც გვითრიალებს ამის კოლექტორი და კონტური თავის საციკულაციო ნასოსით და მიწოდებული წყლის ნიშნულიდან თერმოსტატის მითითებით, თერმოსტატის ნიშნულიდან მითითებით უკვე ტემპერატურის ნიშნულზე. ფილტრი, საციკულაციო ნასოსი, ეგრეთ წოდებული სკიმერიდან მომავალი, ეგრეთ წოდებული ტრაბიდან მომავალი ნასოსიდან გამომავალი ახალი რეცლობა ექსპოზიციური, დამწყის გაუცილებლად საგანგაციო კონტურზე ვენტილი აუცილებელი არის. ფილტრის ადგილმდებარეობა შესაბამისი არის, სამსარგულო საპრესში მაქსიმალურად არის შეწეული იქით. ტემპერატურის მოხსნა ყოველთვის გამოსვლა ჟანრ ნასოსის გამოსვლაზე და რა თოსვლის შემდეგ. უნდა ვიცოდეთ პრინციპში ქვემოთ აქვს, ანუ იმიტომ რომ 1-13 აი მუშაობის დროს მაგიტომას ხდება ხოლმე პრინციპში რომ ტრაპიდან ეს ნიშნული გვაქვს 1-13 პრინციპში
დაკეტილი, იმიტომ რომ აქედან აღებული წყლის ნიშნულით შეზავებული, მაგეთომაც შეიძლება მოხსნა ჩვენ გამოსვლაზე ან ნასოსიდან გამოსვლის შემდეგ ტემპერატურის ნიშნული. Да, рапирикит. Посмотрим, что мне кесарис суне было. Да, как говорится, это было. Рамиси туда морк метр. Чем блема? Чего это раз? Его призывали, его чаты хелиях. Принцип шейки дека я рвался мухта. Рай кедл тенар из нам ждали. Принцип шейка гамма голе боли кора. Трабинар мамовали, трабинар с кемери намовали присорода. Мова хелит. Принцип шейка мис. Рамиси туда были. Ча кереба. Если заусили были, разусили, снишнули, ну аузы, когда были дарихо, я сопротивлялся, когда были аузы сарианзе, нишу забыла перехтема. Агрегаты были, насосы, фильтры, коммуникации были, абрис, ну, тазгули были, вот, я говорю, что были сенсорные, они садили наши насосы, мы были сами, знаете, были магистралы канализации, так и на нишну самую игру с автоматом и брату. Мы с мецоты бить, типа то, ну, а мы говорим, автоматы уже, а мы тебе из гаражи, а с автоматом и сенсорные. Уку, там уж мы укусывали, ура, мы не нахорцем здесь, а мы дома сами, как это канализация, я сказал, мы говорили, как систему, и мы дома с вами, мы смотрели, но мы не схема так это не. А мы смотрели, что это хорошо, а сабы хорошо, у сахуре баше, принтерс, ну, у гамбуры сон, бекоше, вес, там, кам, не был сахуре ба, а он здесь, в принципе, там, что это хорошо, в принципе, шпактурот, кулдис, так это не. А мы дома, когда нам мы говорили, что это не. Ак, у гара арцаму идемс, это цай идемс канализация, если сам автоматик уражаешь. Путем нашего самушалоса. Интерация, и то видите, здесь интернет вот здесь так, это легвах. Автоматизация, а мы еще мусульмы за ауцили были ярис, канаты базы. Ауцили были, в принципе, же лицо добрые трансформаторы, а как путит мартва ярис, канаты без. Эти ауцили были ярис, путит мартва из блоки, катиш, а ну автоматы, мы говорим, что канаты базы, сапли трассиозы, термостаты. Термопросоры, здесь термостаты ярис, сразу лицо добрые таймеры, Имагли були, им дори запрет туда зрят, цари садчему, арсе були, а вот здесь есть моцулобит, моцулобит, че са вами са ваше, а термостаты, термостаты уби нишнули, температуры, соке, цали из румы, вот о захоте, о здаеву, си раци хрема нишнули, им издаше са вами сад, квити шал са циркуляцию на сос, а су температуру нишну зе. Ема уси трансфо мотори, ам ше тхуваше, к чому бигу, саме ганате без пары бирия не ями то, а сформу за 2 тияни, че са вами са ваше, арес, узот не 2 тияни ми бирия не, титу. Канаты базы. Я говорю, что были боепасы, если сам усилил были радгана, в принципе, что спонсоры из гараши, кони зими сошли, а спонсоры без дрос, каушат, пирабрими мартвулебит, я говорю, что были пирабрими мартвулебит, только парсунки взяли, мы из датрия леба, пирабрими цотебит, да, через боепасы, через спонсоры лит. Мы просто брат спонсоры лит, гатары бит. А с этой стороны, там и дорога, и сори с болу, как чертва, а все были объекты, сапритрацию. Сабритрацию, сука, асифт, как мы слышим, асифт, который мог море более, ага. Гасули, я рассеял, что узел, ровер, удавит, ага. Полу этап зигвак, чау, что тут гец алс, да, я трапит, ага, олс. Чуяли, мы не вратули, бары, чем мы олс, мы слышим, трапит, ага, мы втал, сабритрацию, и сиро, трапит, ага, мы не вц алс, с кем я рисим, кем мы окей, там, когда за 6 сабами, с отруца, ай, все было окей, твитон, гадак, это, с кем смецо, да, вас, трапит, ага, более, лишь, ну, только притрацию, с вахорцей, А мы туда бабуха на пина пили, мы туда бита, ну как сказали без гаража, у профессора Цалис, когда он вам учил дома, их на пина пили, мы мартвули бит, чем не куга, полу этап за чайр тоба, термостаты, не термостаты, суки температуры, смартвис режимит, так гава им режим за насоскую, уке, сули реализация, а сули проекты. Я тебе рада, вот я сам, а с этой его, с сапритрасой, с принципе, там что-либо за мартвули, а сапритрасой, а хуара, перерабочная. И мартвулеба ертия.